მოლაპარაკებების ბების გადამწყვეტი რაუნდი დაიწყო ამ წუთებში მედიის ყურადღება ევროკავშირის ოფისისკენაა მიმართული, სადაც ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთს უკვე მეორედ ხვდება. არ არის გამორიცხული რთული და ხანგრძლივი შეხვედრის შემდეგ მხარეები საბოლოო შეთანხმებამდე სწორედ დღეს მივიდნენ და ოთახიდან კონკრეტული დოკუმენტით გამოვიდნენ. შეხვედრის დაწყებამდე ოპოზიციამ იმედი გამოთქვა, რომ მწვავე დაპირისპირებების მიუხედავად ოცნებასთან საერთო ენას გამონახავენ და კრიზისის განმუხტვას დაიწყებენ. მთავარი მოთხოვნა კი ისევ ვადამდელი არჩევნები და პოლიტიკური დევნის შეწყვეტა. მოლოდინები არავითარი არ ამა გამომდინარე იქიდან როგორ იქცევიან და რა კმედებებს ახორცებენ, რა რიტორიკა გააჩნიათ ჩვენს ოპონენტებს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ მათი პოზიცია არ არის ჩამოყალიბებული, ურთიერთ გამომრიცხავია, რიტორიკა ძალიან აგრესიული, რაც ბუნებრივია, არ უწყობს ხელს მოლაპარაკებას და ამავე დროს მე ჯერჯერობით მათში ვერ ხედავ ხედვას, რომ მათ აქვთ სურვილი ქვეყანა გამოიყვანონ რამძიმე კრიზისიდან. გამოვიდნენ პოლიტპატიმრები, ლიკა მელია, გიორგი რულუა, რომ დასრულდეს პოლიტიკური დევნა ქვეყანაში, სიწყნარე იყო და დობა ააგდეს მხარეებს შორის. შემდეგ უნდა ჩატარდეს მნიშვნელოვანი რეფორმები, საარჩევნო რეფორმა და სასამართლო რეფორმა და ამას სწრაფ უნდა მოყვეს სწრაფი ვადამდელი არჩევნები. შეთანხმება იქნება აუცილებლად, მე ვთქვი, რომ თავის დროზე ვთქვი მარტის ბოლო, საბოლოო თარიღი და მე ისევ ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე ბოლო თარიღი, თუმცა იმედი მაქვს, რომ მანამდე იქნება ეს ყველაფერი. მოლაპარაკებები მიდის რთულად და არა მარტივად. ვფიქრობ, რომ დღეს არ დამთავრდება ეს შეთანხმებით, იმიტომ რომ დღეს არის მომდევნო, ასე ვთქვათ, ფაზა სამუშაო პროცესის. ვფიქრობ, რომ ყველაც ალბათ იქნება შეხვედრა. პრიორიტეტული არის, რომ შეთანხმება გაფორმდეს ყველას შორის, ყველას მონაწილეობით და არა ვინმესთან ცალკე, ან ერთთან, ან ორთან და ასე შემდეგ. არც ეს საკითხი არ არის დახურული, ყველა ეს საკითხი, მათ შორის პოლიტპატრონების საკითხით, ისე როგორც ხელახალი არჩევნების საკითხი, არის შარლ მიშელის მიერ დატოვებულ ექსპორტში. სამამისად მათ დადეს პირობა ყოველ შემთხვევაში პატრონმა ღარიბაშვილმა თავის დროზე, როცა ევროპული საბჭოს პრეზიდენტი აქ იყო, ისინი ამაზე ისაუბრებდნენ ჩვენთან. მე მგონია დღევანდელი დღე იქნება მნიშვნელოვანი ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ უნდა გავაგრძელოთ გუშინდელი საუბარი. გორია რომ მოლაპარაკების პროცესზე ნეგატიური გავლენას ახდენს თვითონ კობახიძის განცხადებები რამდენიმე დღის განმავლობაში. ერთხე რომ დაამთავრა მოლაპარაკებები, მეორე დღეს რომ განცხადა გუში, რასაც უსმინე, შიგნით საერთო სხვა ტონობით საუბრობ და გარეთ ისევ როგორც ალეკო ეძახის მეორე კობახიძე. აქედან გამომდინარე, რა ინტენსივობითაც ვიმუშავეთ გუშინ და რამდენი საკითხის განხილვაც მოვასწარით და როგორც შევთანხმდით, მაქვს მოლოდინი, რომ დღეს უკვე ყველა საკითხზე შევძრებთ, რომ ჩამოვაყალიბოთ პოზიციები და მაქვს მოლოდინი, რომ ისევ მედიატორის ჩართულობით, რომელიც ამზადებს დოკუმენტს ჩვენი კამათის და დისკუსიის შემდეგ, იქნება შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, რომ დღეს ყველა საკითხი გავიარეთ და შევთანხმდით. მე მოლოდინი მაქვს, რომ შევთანხმდებით და არ მინდა იმ სცენარზე ვისაუბრო, რა მოხდება და როგორი იქნება ქვეყნის შემდეგი ნაბიჯები, თუ ჩვენ ვერ შევძლებთ შეთანხმებას. მე მაქვს მოლოდინი, რომ შევთანხმდებით. შეხვედრაზე მართველი გუნდის მისვლას წინ ევროკავშირის ოფისში ირაკლი კობახიძის მოულოდნელი გამოჩენა უძღოდა. გადამწყვეტ რაუნდამდე რამდენიმე საათით ადრე ქართული ოცნების თავმჯდომარე კრისტიან დანიელსონს პირისპირ შეხვდა, თუმცა რაზე ისაუბრა ევროპელ დიპლომატთან, ეს აღარ თქვა. ქართული ოცნება იმედს გამოთქვამს, რომ შვიდდღიანი დიალოგი შედეგიანი იქნება, თუმცა აქვე ხაზგასმით ამბობენ, რომ მათი ხელმოწერა დოკუმენტზე მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ მასში სამართლიანი პირობები ეწერება. დღეს სავარაუდოდ კიდევ ერთი საერთო შეხვედრა, ერთობლივი შეხვედრა შედგება. ვნახოთ, ჩვენ გვაქვს დიდი იმედი, რომ ეს დიალოგი დასრულდება წარმატებით, შეთანხმებით. თუ იქნება სათანადო მიდგომა ყველა მხრიდან, ამ შემთხვევაში დიალოგი იქნება წარმატებული. მთავარი არის ვიმოქმედოთ საერთაშორისო პარტნიორების მოსაზრებების გათვალისწინებით და ვიმოქმედოთ ისე, როგორც ეს შეესაბამება სამართლიანობის პრინციპს. ჩვენ მხრიდან არ იქნება ხელმოწერილი არავითარ შემთხვევაში ისეთი შეთანხმება, რომელიც არ შეესაბამება სამართლიანობის პრინციპს. ეს არის ერთადერთი ჩვენი წითელი ხაზი. შეხვედრის დაწყებამდე მედიასთან მცირე კომენტარი გააკეთა მოლაპარაკებების მთავარმა მედიატორმა, ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის პირადმა წარმომადგენელმა კრისტიან დანიელსონმა. აღნიშნა, რომ პროცესი გრძელდება, საბოლოო შეთანხმების მისაღწევად კი მხარეებს კიდე უფრო მეტი მუშაობა მართებთ. ფოკუსირებული ვარ ჩემ სამუშაოზე. ეს არის მედიაციის ძალისხმევა. ძალიან გულმოდგინეთ ვიმუშავებ დღეს, ისევე როგორც ეს გუშინ გავაკეთეთ. ძალიან ბევრი საქმე გვაქვს გასაკეთებელი, ასე რომ ველოდები, რომ მოგვიანებით შეგხვდებით.